სლოვაკური ორგანიზაცია ეუფორიონთან ერთად ვატარებთ ამას. საქართველოს რეფორმების ასოციაცია რამდენიმე წელია უკვე ეს პროექტი რაც არსებობს ევროკავშირის ქვეყნებში, რაც ძალიან ბევრი ქვეყანა აქვს მოვლილი და ჩვენ ვართ პირველი არა ევროკავშირის წევრი ქვეყანა, სადაც მათ ამ გამოფენის ჩატარება გადაწყვიტეს. ეს თბილისში გაგრძელდება თვის ბოლომდე, იქნება ეს გამოფენა აქ, შემდეგ გადაინაცვლებს სხვა ქალაქებში, იქნება ქუთაისში, ბათუმში, ზუგდიდში, რუსთავში წლის ბოლომდე შესაძლებელი იქნება ამ ნახატების ნახვა სხვადასხვა ქალაქში ჩვენი ქვეყნის. ძალიან კარგი გამოფენაა, დასათვალიერებლად ყველას შეუძლია მოვიდეს. მე ძალიან ვისიამოვნე ამ კარიკატურების ნახვით. აქ ჩემი ნახატებიცაა, მაგალითად ესენი. მე ამერიკაში ვხატავ პოლიტიკურ კარიკატურებს, რომლებიც დაახლოებით ამერიკული გაზეთების ნახევარზე მეტში, 850-მდე გაზეთში იბეჭდება.